გამარჯობა, ეს გადაცემა მსოფლიო კინოპრემიერები კაცს მიღმა, მე რუსკა გიორგაძე ვარ. მასშტაბური ბატალური სცენები, არაჩვეულებრივი ინსცენირება, ძალიან დამაჯერებელი პერფორმანსი, თუმცა საკმარისია კი ეს ყველაფერი იმისთვის, რომ 2015 წელს შექსპირის ტრაგედიის ფილმად ქცევა წარმატებულ ნამუშევრად ჩაითვალოს. კრიტიკოსები თვლიან, რომ კი, რადგანაც ავსტრალიელი რეჟისორის ჯასტინ კურზველის უახლეს ნამუშევარს მაკბეთს კრიტიკოსების მხრიდან უკიდურესად დადებითი გამოხმაურება მოყვა. გარდა იმისა, რომ რეჟისურა, ინსცენირება, საოპერატორო ნამუშევარი და კოსტუმები ფილმში არაჩვეულებრივია, მაკბეთის წარმატებაში მაინც გადამწყვეტ როლს ზედმიწევნით ზუსტად შერჩეული სამსახიობო ანსამბლი თამაშობს. მაიკლ ფასბენდერი და მარიონ კოტიარი არაჩვეულებრივად მოერგნენ შუა საუკუნეების შოტლანდიას და რაც მთავარია საკუთარ როლებს. ერთ-ერთი კრიტიკოსი იმასაც კი აღნიშნავს, რომ მთელი ფილმის ყურების განმავლობაში ვერ მოიშორებთ განცდას, რომ მაიკლ ფასბენდერი სწორედ ამ როლის შესასრულებლად დაიბადა. ჯასტინ კურზველის მაკბეთი მძიმე სისხლიანი და ემოციური სანახაობაა. ფილმი კანის კინოფესტივალზე ოქროს კამერისთვის იბრძოდა. ახლა კი მისი ნახვა საქართველოს კინოთეატრებში ამ კვირიდან არის შესაძლებელი. გადარჩა მაკბეთში კიდევ სათქმელი, რაც აქამდე საკუთარ ფილმებში ორსონ უელსმა, აკირა კუროსავამ და რომან პოლანსკიმ ვერ თქვეს. პასუხი მარტივია, ძალიან ბევრი რამ. თუ კი პიესის სიღრმეში ჩახვალთ, თუ მზად ხართ იმისთვის, რომ მაკბეთში კიდევ რაღაც უფრო მეტი ეძებოთ, თემებსა და სათქმელს აუცილებლად იპოვით, თანაც მრავლად. ავსტრალიელი კინორეჟისორი ჯასტინ კურზველი კი მართლაც ღრმად ჩადის და უნივერსალურ თემებს ახალი პერსპექტივით აცოცხლებს, წერს ჟურნალი ტელეგრაფი. მაკბეთი და ლედი მაკბეთი, ანუ მაიკლ ფასბენდერი და მარიონ კოტიარი ოცნების გუნდია. ერთმანეთს იდეალურად შეეფერებიან. ისინი არიან მსახიობები, რომლებიც ასხივებენ საოცარ ქარიზმას. სწორედ ეს ქმნის ფილმის მამოძრავებელ მუხტს, წერს გარდიანი ჯეისონ კურზველის ფილმის შეფასებისას. მარიონ კოტიარმა და მაიკლ ფასბენდერმა არაჩვეულებრივად გაართვეს თავი შექსპირის პიესას. ჯასტინ კურზველი სასტიკად ველურ ეკრანიზაციაში, წერს კინოჟურნალი ვერაეთი. ჯასტინ კურზველმა სარეჟისორო დებიუტი სნოუთაუნის შემდეგ შექსპირის ერთ-ერთი უდიდესი და ყველაზე ბნელი პიესა აირჩია იმისთვის, რომ მსოფლიო ყურადღება მიექცია, რამაც ავსტრალიელი რეჟისორი უელსის, კუროსავასა და პოლანსკის გვერდით დააყენა. ბევრი კრიტიკოსი მიიჩნევს, რომ კურზველის ფილმი ისეთივე დროული და უშეცდომოა, როგორც ზემოთ ჩამოთვლილი კინოს სამი ლეგენდის მიერ გადაღებული მაკბეთი. მინდოდა ფილმის გადაღება მაიკლ ფასბენდერით მთავარ როლში და ვიფიქრე, რომ მაკბეთი მისი შესრულებით მართლაც საინტერესო იქნებოდა. თვლი, რომ ეს განსხვავებული პროექტია, სცენარი ძალიან გულწრფელია, თავად პიესა კი სინემატიკური. ეს არის ისტორია თუ რას უკეთებს ამბიცია ადამიანებს, თუმცა განსხვავებული პერსპექტივით დანახული. ამ პერსონაჟებს ძალაუფლების გარდა კიდევ რაღაც, სხვა ძალა ამოძრავებთ. ეს ძალიან ემოციურია, ადამიანური ისტორიაა, რომელიც ჩემი აზრით ყველა ეპოქაში თანამედროვეა თემების უნივერსალობიდან გამომდინარე. ჩემი პირველი ფილმი ძალადობას ეხება, ის რეალური ისტორიის მიხედვითაა გადაღებული. მაკბეთსა და ჩემს პირველ ფილმს შორის უამრავი საერთოა. მაკბეთი ჩემთვის თემების იდეალური სინთეზია. სწორედ ამან დამაინტრიგა და ფილმის გადაღება მომანდომა. გარემო, სასაუბრო ენა, ფილმში ძალიან ცოტა რამაა შეცვლილი. მაკბეთის სიუჟეტი შუა საუკუნეების შოტლანდიაში ვითარდება. რეჟისორის გადაწყვეტილებით ზოგიერთი იკონური სცენა პიესიდან ფილმში უკვე ამოჭრილია. ჯასტინ კურზველმა და მისმა სცენარისტა ტრიომ დეტალურად შეისწავლეს 400 წელზე მეტი წლის წინ დაწერილი პიესა, დრამა, რომელიც თავისი სიძლიერით მკითხველს თანამედროვე ეპოქაში ცხიბლავს და შოკში აგდებს. ყველაზე მოკლე, მახვილი და საოცრად სასტიკი შექსპირის ტრაგედიებს შორის, მაკბეთი კრიტიკოსების აზრით ყველაზე სინემატიკურია. სკელ ნისლში გახვეული შოტლანდიის მაღალმთიანეთი, გარემო, სცენარი, პერსონაჟები. მაკბეთი მე-16-მე-17 საუკუნეების საზღვარზე თითქოს იმისთვის დაიწერა, რომ ის მოგვიანებით ფილმად ქცეულიყო. ასე რომ უცნაურია, როდესაც რეჟისორები რომეო და ჯულიეტას, ან თუნდაც ჰამლეტს, უფრო ხშირად აქცევენ ფილმად ვიდრე მაკბეთს, ამბობს ერთ-ერთი კრიტიკოსი. რომან პოლანსკის 1971 წელს გადაღებული ფილმის შემდეგ დიდხნიანიც დადაგჭირდა იმისთვის, რომ მაკბეთის ახალი ეკრანიზაცია გვენახა. ექსპრესიული და მსახიობების მიერ შეუწ დომლად ნათამაშები. ეს გამბედავი, ცოცხალი და მიუხედავად იმისა, რომ არც სტილი და არც ეპოქა არაა შეცვლილი, მაინც ძალზედ თანამედროვე ეკრანიზაცია, აღნიშნავენ კრიტიკოსები. კურზველის მაკბეთი ლედი მაკბეთისა და მაკბეთის შვილის დასაფლავებით იწყება, რომელიც უდიდეს რეზონანს მატებს დიალოგებს, რომელსაც ფილმში მოგვიანებით ნახავთ, განსაკუთრებით კი ლედი მაკბეთის მიერ ლოგინში წარმოთქმულ სიტყვას.
to Justin. Sanam Justin's pirada chaukhtebodi memas telefonit vesaobra da vkitxe. Ratom surda ert-ert mtavar rolze Frank-i msakhiobis damtkitseba. Man ki mipasukha rom filmshi utskhovlis surnelis shemotanit Lady Macbeth kidev upro met interes shematebda. Ar shemezlo uari metkva iset chansze rogoritsa Lady Macbeth's ekranze gansakhiereba. Inglisurad da tanat Shakespeare's zenit. Erti tsamitats ki ar shemparuia ejuro desats rolze tankhmoba vtkvi. Justin's zalian zlieri da stori khedva khonda tu rogori unda qopiliqo titeuli chvenganis personazhi. Rolis tamashisas mtlianad mas miuqebodi da mis titeul rchevas usmendi. Chemtis mtavari iqo ertgvari piradi zapisgabma, chemsa da Shakespeare's natsarmoebs shoris. Gadagebis shemdeg qoveldghe pikrobdi ra shevsrulidian, rogor shemezlo svanairat tamashi. Es dausrulebeli da chota damtrgunuelits ki iqo, tumtsa am filmze mushaoba, chemi shemokmedebis ert-ertis sauketeso gamotsdileba. Macbethistvis lokatsiebi ziritadat Did Britanetsa da Shotlandiashi moeqo. Gadagebebi Shotlandiashi 2014 qlis 6 februals daiqo. Chamshi filmis gadagebas 7 qvira dasjirda. Პირველი ჩვენება კანის კინოფესტივალზე მოეწყო. კურზველის მაკბეთის ნახვის შემდეგ ფილმის მიმართ ისმოდა შეფასებები: ძლიერი, უშიშარი, გამბედავი და შთამბეჭდავი. ეს არის ფილმი, რომელიც 2 საათის განმავლობაში გრძელდება, მაგრამ დრო მისი ყურებისას ძალიან სწრაფად გადის. ეკრანს წამითაც კი ვერ მოაშორებთ თვალს. ლედი მაკბეთისა და მაკბეთის როლში სხვას ვერავის წარმოიდგენთ, იმდენად კარგად თამაშობენ მარიონ კოტიარი და მაიკლ ფასბენდერი. ფილმი, რომელიც მსოფლიოს წამყვანი კრიტიკოსების უმრავლესობამ დადებითად შეაფასა, დიდ ეკრანებზე უკვე საქართველოში ამ კვირიდან შეგიძლიათ ნახოთ.